გამარჯობა, მე ვალოა, ეს არის უკვე მე7 სერია. დღეს ჩვენ უნდა დავამთავროთ საიტის რესპონსივი და უფრო მაგარ რაღაცებზე გადავიდეთ. მოდით დავიწყოთ. მე უკვე ჩავრთე გალპი და მოდით ავკომენტაროთ სექციები. რაღაცას შევამოწმებ. აი ტელეფონიდან დავაჭირე. ჩაისკროლა. დავაჭირე, აი სკროლ. კაია. მოდით ახლა დავაკომენტარებ უკან. ოღონდ კატეგორიებს დავტოვებ და ამ სექციას დავაკომენტარებ. მოდით დავიწყოთ კატეგორიების რესპონსივი. მოდივართ. და 33-ზე უკვე რაღაც პრობლემებია. პრობლემა რა გასწილია. ესე იგი, ჩვენ გვინდა სექცია ტესტი. და აქვე უნდა დავიწყოთ რესპონსივი. ეხლა ჩვენ რა გვიშლის? ჩვენ გვიშლის უეჭველი ეს აი ეს სურათი. რეალურად ეს სურათი. აი ეს სურათი ახლა. თუ ამ უშლი ეს სურათი აღარ უშლის, ესე იგი ამ სურათის ბრალია. მოდით სხვანაირად გავსტილოთ ცოტა ეს სურათი, ვიპოვოთ ეს სურათი. ნახოთ რა ტეგია, image categories bg. ეს არის, ვანახეთ, არ გვიჩვენებთ, არ გვიჩვენებს ეს ხას. აი კატეგორიის ბიჯი. ვიპოვოთ. კატეგორიზე უნდა ვიყოთ. კატეგორიებში უნდა ვიყოთ. ბიჯი, მოდი დაიქტავთ breakpoint-ი. max width 1330 პიქსელი. და უთხრათ. აი აქ იგივე, აი აქ რაც იწერება, იგივეა რაც აქ დაწეროთ. ოღონდ უკვე მედია ქვაერებით რა, ანუ რესპონსივის დროს. ეს თუ იგივეა, მაშინ შესაბამისად ამის გადმოტანა შეგვიძლია. და ვეუბნებით, ჰეი მეგობარო, კატეგორიებში არსებულო ბიჯი, transform translate x-ი კონდეს 0%. ეგა და უკვე რესპონსივი ცოტა ისეთია. მოდით დავაპატარავოთ და მოდით საერთოდ 1200-ზე ჩვენი title-ები დავაპატარავოთ. მოდივართ აი აქ და ვეუბნებით. შენ ჩემო მეგობარო, 50% ბევრია. შენ კონდეს 40 პიქსელი. line height იყოს რამდენიცა, ან ცოტა დავაპატაროთ 60. ეს დავაკოპიროთ. ცოტა კბილი მდგივა და ვიდეოს მე უჭველი ძალიან მეტკინება და ეხლა თუ ცოტა მდგიავა, მე უკვე ძალიან მეტკინება. მედია max width 1200 პიქსელი და title, ანუ head, აქ არის head-ი ჩვეულები და შიგნით არსებული title და ჩვენი ხალის სტილები, ახალი რა შეცვლილი. ხო, ნახეთ, აი ეს tab-ი წავიდა წინ, shift tab-ი მოვიდა უკან. და მე ამასაც უთხრით, მეგობარო, შენიყავი 16 პიქსელი. ეს უნდა იყოს 24. ხო, კიდე მაგალითად ნახეთ, აი სიტყვა, ხო, თქვენ გინდათ აი აქ მოხდეთ, ხო, სიტყვის ბოლოში
control და ისრებით. Control ისრები და სიტყვის მეორე ბოლოში ხართ. Control shift დააჭერთ, უბრალოდ მონიშნავს. Თუ გინდათ მაგას აქედან მოხდეთ აი აქ, უბრალოდ home კი არა end. Home end. ღილაკებია home end-ი, ეს არის ისრები ზემოთ ღილაკები არიან. Თუ გინდათ ბოლომდე მონიშნავთ shift და end. Amis amuchrat winat control x tam tlian khasamir moklet mere gadakhedet bevri ragatsebia magari movedit stilebi ar mietsa imtonom css-shi ragats gaupuche kha nu gaupuche ro font size 16 line 80 24 pikseli მოვდივარ და მოდით უკვე ვიცით რა ვქნათ. 1300-ზე ჩვენ უკვე ვაჩვენოთ ორი აიტემი. 1300-ზე კი არა. ეს არის 1100. მოვდივართ აქ. ეს არის აიტემს ხო ეს იქნება. მოვდივართ აი აქ ქვემოთ, სწორედ ესე, მედია max width 1100 pixeli და ვეუბნებით შეგნით ეს ანუ item და სესრო ვამატებ items თავის დროზე რატო გავაკეთე ესე ესე არ არის ლამაზი კოდი ნუ ლამაზი რა ну что-то из этих коды, а так сказать, специфиური. S და ამას მივცეთ, ალბათ დაღლილი ვიყავი და წესურად კლასი ვერ მოვიგონე. ხო. ამას მივცეთ flex wrap. On display flex-ი როგორ მუშაობს, თავიდან რაც არ უნდა უქნა, აიტემები არ واردება რა. ნახეთ. А, ისე refresh დატო ვაკეთებ, თუ ისე ვაკეთებს. ნახეთ, რაც არ უნდა მოხდეს, ერთ ხაზზე არიან. და ამით ჩვენ ვეუბნებით, ე, მეგობა რო დამშვირდი, თუ არ ეტევიან, დავარდნენ. მოვდივართ, ხედავთ. რომ 1100-ზე ვარ და დავარდა. და აიტემებს ვეუბნებით, სად არიან? ვეუბნებით 50%. და გვაქვს ესეთი დიდი ლამაზი აიტემები. ჩავდივართ. მოდით ესე გავაკეთებთ თქვენთვისაც, რომ იყოს ცოტა გასაგები. აი აქ სიგანეს უყურეთ, აქ სიმაღლეს. და მოდით ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ხეთ აი ეს რაღაც რო აქ არის, ეგ არა უშავს, ეგ ვაფშე დიზაინის ელემენტია. 760 როაზე. მოდით ეს დავსვათ, ეს უფრო გარანტირებული ზომა 760-ზე. ეს შრიფტები კიდევ დავაპატარებოთ. მოდივართ, იგივეს ვაკოპირებთ. და 70, ეს იყოს 14 პიქსელი, ეს იყოს 21, ეს იყოს 22, 22, 28, 50. არა, 22, 2-ზე 16-ია. ანუ 58. ოდიშით მიკროფონს დავარტყი. ოდიშით გადავრონდა კამერა. ესე და ეს ტაიტლები უკვე ქვემოთ ყველგან შეიძლება. ჩავდივარ და მოდით 700-ზე უფრო ლამაზი იქნება, თუ ჩვენ აიტემებს ვეტყვით ჰეი მეგობრებო, როგორ ხართ, რა შვებით? ახლა თქვენი დროა, თქვენ უნდა 100%-ზე გაიშალოთ. 100%-ზე გაიშალოთ და იგულავეთ ბოლომდე რა.
თქვენია ეს ადგილი იგულავეთ. Ხლავ ნახოთ მარჯინები და რაღაც ხომ არ გვაქვს, არ გვაქვს არაფერი. დავაპატარავოთ და შრიფტის ზომა ნახოთ, ეს არის 20 პიქსელი. Modit sadghats 575-ze amis omebi davapatarovot. Nu 575-es mere modis telefonebi. Da 575-es mere shegzilat ubralt dasvat 320-ze. Da optimizatsia ise gaaketa dro 320-ze lamazat ikos. Ise ukve zogi 320-ze araketes, 360-ze aketes. Magram ჩვენ გავაკეთოთ 320-ზე, ჩვენ თუ 320-ზე კარგად გავაკეთებთ, მაშინ 360-ზე ჩვეულებრივ ადგილად გავაკეთებთ. ანუ ჯერ რთულ რაღაცას სწავლობთ და მერე უფრო ადვილი, უფრო ადვილად გამოგვივა, ასე ვთქვათ. აი, გავაკეთოთ 15 პიქსელი, აქ 10. ეს არის ტაიტლი. Shift-ის ზომას გავაკეთოთ 16, 16 2-ზე 8, 16 24. ანუ ეს უნდა იყოს 1.5-დი რა. ანუ ეს უნდა იყოს 350%. Multiword. Title. ნახეთ, Ctrl Alt W. ვა! ბომბა. ეხლა დაგჩა საბტაიტლები. საბტაიტლებს 14.21-ზე. იგო და მოდით პედინგები ცოტა დავაპატაროთ. ამის პედინგები იყოს 25 ქვემოდან. აუცი გვერდებიდან. ოხ, სტიტი 20 არა. 15 აი ეს. დავაკოპიროთ, გადმოვიდეთ, ჩავსვათ. შენია, რა ნახოთ. აუ, ჩქარებული მქონია ცოტა. მაუსი. ესე შეიძლება უფრო ცოტა ვაჩქაროთ. ერთი წამით. მაუსი. აქ დავაყენოთ 300. შოიგა. ეს ბლოკი ესე და 575-ზე მოდით ამასაც მივხედოთ რაღაც 4-რად. ხო, ეს რა მოხდა? ოო, ნახეთ. Text align center არ დაგვიწერი. Global-ში მოვდივარ და Text align center. ახლა ეგა. ამას ისე ვაფშე არ შევეხები, უბრალოდ ნახოთ ზემოდან ხომ ადევს, ზემოდან ადევს, ამიტომ მოდით ამას თავის დროზე სადღაც ხო გავსტილეთ ჩვენ რაღაც 4-ით. სადღაც ზემოთ, შორს რაღაც 4-ით. მოდით ამას ვიცეთ Z ინდექსი -1. ცოტას დავჩაგრავთ, მაგრამ ესა შეიძლება ამის დაპატარებაც. მოდით ესეც კიდევ ერთხელ დავაპატარავოთ. ა 575. ამას მივქცეთ პიქსელი 14
იყოს, მოდი ამას მიცეთ 28, ეს არის 19, 19 პლუს 28. 4 პიქსელი შემორწმუნდი რა. არა, 28 რამდენია? 14. ხო. 14 პლუს 28, ამ რაზე ვიჭედები. Вот это вот. А це 22, 22 გამოვაკლოთ 8 ეგა. Ау, ეხლა არ დამცინოთ. Рато არ იწერება. Кай თუ არ იწერები, ასე ვნახავ. Да, და უაზრობაზე გავიჭერე. Кай მოკლედ ესე იყოს, მოდი დავიწყოთ ეს ფაქტი. Да. Самосоце გვექნება ესეთი რაღაც. Магари блокია. Მე მომწონს. Модит ეხლა ესეთ რაღაცას გავაკეთე, მე პაუზაზე დავაყენებ, რამე სიმღერას ჩავრთავ და დაგიბრუნდებით. Ჩავრთე სიმღერები, დაგიბრუნდით. Ესე იგი ორი ბლოკი უკვე მზად გვაქვს და მოდით გადავიდეთ შემდეგზე, ეს არის ტესტები. Тестები. Тест. Აქ რა გვაქვს? ნახოთ რამდენი რთული ბლოკია. Эх, რთული ბლოკი ყოფილა. Ано реалურად ნახეთ, ეს გავstileთ. Тайტლები აქ მაგრად გვაქვს. Да раз ვაკეთებთ. ნახეთ, აი ეს აი მეტომ არ მომწონს ეს რეჟიმი. Скроლი ცუდა ჩანს რა. Скроლი. ნახეთ, აი კარგად ჩანს. Нахрамхела უცბად ჩანს. Там будет ესეთი რაღაც გავა, სადაა скроლი? 1160-ზე. Მოდი ჩვენს ტესტებს რაღაც მოვახერხოთ. აბა კატეგი მე გამიკეთებია კარგით. Media max width test უნდა დამწერ 1160 პიქსელი და რას ვეუბნებით display არა flex direction column-ი შეგვიძლია მივცეთ ასეთი რაღაც გაწელილი იქნება, მაგრამ მოდით ვიფიქროთ, ისი გაკეთება შეგვიძლია. ხო, ეს უკვე responsive designer-ის თემა, აი ნახეთ, ორი ცალი იქ იყოს, ერთი ცალი ქვემოთ ეგდოს, უკვე ლამაზი არა. მაშინ ერთ-ერთი ცალი უნდა იყოს. ერთ-ერთი თუ იყოს, როგორ იყოს ის ერთ-ერთი? ახლა აი IMG-სა და ჩვენი А вот смотрите. ესე გაიშალა. Machine height-ი უნდა განვსაზღვროთ, მაგალითად 300 პიქსელი.
400 Pixel. Exasi, zu teuer. Karke da gawaketot ese. Flex wrap, wrapi gawaketot da unakhod das dachteba. Modis da. Ora knat esia ese dachtes. 4 ცალის გარეს მასივება უფრო ადვილია. Da modit eseti ragats gavaketot, ak ukve tvitonamat votkhrat margin bottom 20 pikseli. Naje 30 შეიძლება. Ese. Modiart. Kaishalnen. Ვნახეთ სურათ ეს ესეთი პარამეტრების გამო ნახეთ რა იგი ემართებათ. Შეგვიძლია ვუთხრათ 50%. Როგორც ხედავთ, ესენი კარგად ჩდება და სურათები გამოდის. Სურათებს უთხრათ Time IMG არის. Სურათებს კლასი არა? Სურათები ესეა, კაი. Მოვიდეთ აქ, სად არის ჩვენი სურათები? Altit, kursorebs suavt. Da umatebt klass IMG. Da jak IMG max width 10%. Ich habe es nicht so gut. 48% არ ყოფნით, მოდით 45 მიცეთ. 48% და ახლა მიკროფონი გაბრაზდება ჩემზე, იმდენჯერ დავარტყი. Ნეტ უბრალოდ ვიდეოს 100% მიცეთ და აი ესეთი რაღაცები გვექნება. Kardebis simalishi shezgut var minda. Antam jopi ese ipos. Es rato chefa. Rati shot. Ese gvekneba. Da ora chudia, modit eseti ragats gavaketot. Margini. Klasa pikri, ერთი ტომით. Ormoci procenti. Ух, расстрафат выпикре. Расстрафат выпикре. Опа, айга. Да, раз вакетев, да, игру чамуалт. Эксас пикселзе укве. Gavaketot 10%-iani kardebi. Modit 50 avigot. Rogont 50 da 6000 ragatsa.
Ես աղար գինդ եմ տամ ձեմոտ գիծերի եմ, դա ես է ձեմոտ գիծերի աղար գինդա։ Ու գիկնեմ բա ես էթի կարտեպի։ Դա մոտիտ խութասամոց, խութասամոց դատ խութմեծ է այսենի տավ պատարովոտ։ Media Max width What are some of the pixel title What's that pixel Ակրոգորմավ, դիսպլի գրիդի է, մովիտ է, դիսպլի գրիդ կոնտենտ, կոնտենտ, դարակույց էրիա, չույնգույց էրիա, գրիդ թեմպլետ կոլումս, գրիդ թեմպլետ կոլումս, երթի վրակցիա, Fora, fora, fora. Eu tô achando logo. Սպանիս պրալի է, գետ, վիղեպ թայինս, դա բյուբնեպիտ գրիտ կողմ, էրդի ռոգործությի դեվալ, պրայս բյուբնեպիտ տեկստալային, Price will be it, text align left. And then I'm going to give it a switch. I'm going to not. Let's oops. I'm going to text me the public name. I'm going in. But I'll record the beast twist. Dot me the. Հետ այդլի ու պրոմեշնուլ ու անդ այդլի դաղտողոտ։ Ոզտա ոտխի տուսմեծ է, մեր է մոտիտ նախոտ, այս պետինգից դիտի է։ Հութմետի, մետ հութմետ, հութմետ, հութմետի ոս։ Պետինք խոտմետի, ու իկուս է սամգոնի նորմալուրի, կոնդանի աթի դղե, թորմետի դղե, դա ես հետի կարդեպի գամոգույի, դա եխլամ, այակ մոտի դա եմաս, դա ու պատարողոտ, Մերջինի, Մերջին ոտան Սամոցի իղոս, կավտի որդ կատեգորի եպշի Այյակ Դա այյակ ուծերդ Կա Սամոց էտ խոտեց Ահա Ահա, ով դիսկորդի չարդ է, ավարջայի կողում
Sege, Utsbakadische, Techla, Bookingi. Es ist so gut, dass es so ist. Oh, ara, ara. Ragaz Gamucha. Ajak. Text Align Center. Und das ist hier groß, Ajak, Sadrats. Rosa ist so gut, Zentchi, Eva. Ich bin auch sehr responsiv, Atas, Oras, Ayako, Olepe. Oras, haben wir doch gut selber. Come out the world. Ready to bookings. Now, no, who draw to the base? Which will lift the bomb is coming. Mode your terrace, so I get a basic chunk of the Sorati. Это все равно ты урота уйдет, да, я к часот. Наха другора. Рогорик неба. Чалзиот. Das ist ein Tick, aber geht gut. Nun mal die Zota. Ciao, Zet. Sage Steps, Image, Small, ja, wie gut. Image. Das Small. Media, Max. Read. Und das war das Sound, das auch die Pixel. Small. Ah, Iga, Multiward. Multiward. At has a sort of station that is Chamo Octot, Aquila Masiararis. Tables, there's content. Narato JDS. Und jetzt gerade mal wieder Namas, Serverikos. Da wir öffnen mit IAC. Atas, Arvazat Pixelze, Inners, Flex Direction Column. Mere we open a bit. Align Items.
Center. Kaya. Mere das waketebt. Gokchen eseti blogi. Content itemi. Multiward. Gutzert. Zero gori o. SEO. Da wir oben ein bisschen Flex Direction. SM. Sehr kurz, weil dort wird extra Line im Open-Depth-Store. Im Open-Depth-Store. Ასეთი ბლოკი გვაქვს. აქვე უბნებით ვით. აუ, ეს ძალიან მაგარი სიმღერა, მაგრამ სიამოვნებს. აუ, ეს არ გადავარდა. Und jetzt ist der Breakpoint hier gewogen. Ah, das. Normales Dati, da ist Samuel dann noch da. Und dann gehen wir mal so gut. Da geht es heute ruhig aus. Da ist er. Da kann man richtig. SIG works as a tier. So, got more divar, Tayak. How got you, my bully? What get him quoted? I'm not a cram of Tara. Display flexing condom meets him. Uli, I go get him. The dog on the clock. My PC said my PC. To PC about. I cut out a mox. Rai icon on it off. Rai was that's it. Photoshop. Ano amas konda mitsemuli flex starti ra. Display flexin konda ragat gaketebuli da. Flex starti tsaushale da gautsendra. Ekhla ra muukherkhot am chrdils. Qvelaze martivi metodi ikneba chrdili tsaushalot. Opa. Makidev esa. Items. There you go. Item saves on the mid set max width 100%. Content items. Ah, is that a rope? Ah, is Sura tape shiver.
მიცირა თომ არ მიეცა. მე მინდა აი აქ ამების გაკეთება. Და ჩრდილს რა ვუყოთ. Მოდი გავცენტროთ სურათი და მე რე მიხედოთ. აა პიკ როგორ გაცენტრული. Okay, display. Flex, justify content, center. Head steps image padding a box or on the padding a b. Padding in all the Amazutra margin. Anu contents margin bottom almost that pixel in I am at contents almost that pixel in let's see touch deals route hat right rat found almost that percent top that pixel modded tava copy road. I am is afters. It's a chem de girats. Right, almost that he brought sent a top of the detail. Almost a pixel eros. Da is a tirat. Transform, translate X. Normal start here, but sent you. After now, before popular. Ech, Larissa, that's a kid, my data set here, that's my set. 80%. Ანუ რა გავაკეთეთ? ჩვენი before იყო აქ right-ი, მივიცით 50 პიქსელი. Ანუ გაიშა, უნდა გაიშალა 100%, ანუ 100%-ის ნახევარ, ну სადღაც აქ უნდა დამდგარი. Ამას სიგანე ქონდა სადღაც 300 პიქსელი. შესაძლოა ეს 300 პიქსელი დადგა აქ. Тай акико ჩვენის ჩრდილი და transition transform translate x-ი უთხარი რომ შენ ჩემო მეგობარო აქედან მოიწია აქ შენი ზომის 80%-ით და აქ დაგვიდგა ამასაც მოდით იგივე მივცეთ დაახლოებით small-ი დავიჭიროთ და უთხრათ დაახლოებით იგივე პარამეტრები. უთხრათ რა, ივანიჭოთ. Ну, ჩვენ შეგვიძლია ეს вообще წავუშალოთ. Ან წავუშალოთ რა 100% მიცეთ. Მოვდივართ. Амасაც შეგვიძლია responsive-ზე. Set 60 pixels tests media max width 75 pixels. თქვენ ახლა მოგეჩვენებათ რომ ცოტა აქტიბულად ვაკეთებ responsive-ს. Ამ შემთხვევაში მე დიდ ყურადღებას არ ვაქცევ პლანშეტებზე როგორ იქნება responsive. Რეალურად ნორმალური იქნება, არ იქნება ცუდი, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა კარგი გათვლილი responsive კონდეს, ამისთვის დიზაინერი გვჭირდება. Და დიზაინერმა უნდა მოგვაწოდოს კარგი responsive. Ну, მე რე საიტიც კარგი იქნება.
მოდივარ და ნახეთ ესეთი როგორ ჩნდება. ეს რომელ პიქსელზეა? 60 580 ავიღოთ მოდით. გლობალებში, გლობალები ჯერ აღარ გვინდა. Jak wirkt? Gut, das hat uns das. Da wirkt. Wo war der Titi der Team? Translate hier. Nek 0%. Nulli ki ara, modit 50%. Da topi micet. 50. Namder, potom i gocha, kho. Minus 120. Epos ese. აი, ამასაც სჭირდება იგივე. ოქუკვე იყოს 50%. ტოპი არ უნდა, რაითი არ უნდა ჯერ. ესეც არ უნდა. Da 480-ზე. Რაღაც ხედრა გამოჩა. Მოდივართ აი აქ. კონტენტებში ჩვენ ხომ ესეთი რაღაც გავაკეთეთ. Item. აი ეს. ხეთ ამას ქონია margin right. Content item. Ng margin right no. Ორატორ ვარ refresh-ებ ავტოსევი ხომ არის. კარგით. Amas video works, video works, amas, works. Modit 575-ze, ara tekstebi da patarovat chota. Ავიღოთ ეს. Ну, ეს რამდენია? 16-ია. მამით არ შეიძლება დამატ და პატარაება. მოდი ჩვენ სურათებს მივხედოთ. და 420-ზე დავიწყოთ რაღაც რესპონსივი. კიდევ ერთი. Отхасоци пиксели. Да, амас утхрат. Пединг 0.20 пиксели. საერთოდ ამაში არსებულ ყველა სურათს ესეთი რაღაც მეცეთ მაქს 100%. სმოლი გავიტანოთ ზემოთ.
Weiße. Und esse. Da ჩრდილის ზომებით და პატარაოთ. ესე დავაკოპიროთ, მოდი ვართ აი აქ. Big მერე B4 და აი აქ 65 პიქსელი და 320-ზე ჩავდივართ და ესეთი ბლოკი გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს ბლოკი ლამაზია რა, იმიტომ აქ არის სპედინგები. Მოდივართ და აი ამას კონტენტს ვეუბნებით. სად იყო 1100-ზე ჩამოვედით, ხო? აი აქ. Pending 0-15. რაც ასები მარისი იქნება რესპონსივი იმდე. აჰა. ესეთი რაღაც გამოგდის. ხო, შემდეგ ბლოკზე გადავიდეთ 1 წუთით. დაგიბრუნდით. გადავიდეთ შემდეგ. ო, ეს არის ჩვენი სლაიდერის ბლოკი. ეს ცოტა ძნელი იქნება. ნახოთ. ვა. გადმოვიდეთ. სკროლი არის რამდენზე? 1300-ზე. ჩამოვდივართ. 1300-ზე გვაქვს სკროლი. მე პირველ რიგში გადმოვაი აქ. ტესტიმონიალ სლაიდერზე. ვეთქვი. ნაკლეს. მედია. Макс, все раз мицерс. Ага. Атас самаси, хо. Атас самасати. Эса самасати рам. Самасамоци я выгод джобия, им там рам из пуэлламази ара. Давай, вот пейдинг right, он уже стал типичный сапрац. Какой слайдер сет кауч? Testimonial slider. Margin. Pixel is that zero damage. Da. Oh, scrolling glitched. I'm it on the test. It's a little scouser. Dot. I think never excess or not. Hotty. Excel machine. Ora gori ko video ko. With 645 pixeli. Ano daumat 250 pixeli. Ekhla chven shevila chveni erovebi gadmoqziot. Right minus 60. There we go. Arrow. Right 0.
Ctrl Alt F. Dann scroll ich jetzt gar nicht wirklich nehmen. Ну вот, а со сором устается, вот это упачало, такой вот. Ай, ак. А та со сором устается. Видо все проценты. Launchers, asi procenty. Ega. Ավի դասի պրոնցենտի միեցա, մագրամ չվենի մեոր է այս տեգի հետի ամուպս, ոկեից մաղով շենգա ուսույի դիասի պրոնցենտի դա մեր է, դա իսամով մեր էրա, մեր էրա դա առապելի ու, այմ էտոմ չվենի լոգիրոց ոտա դաջերեպուլ Hey, inner chain und da kommt es flex. Flex, rapi. Auch ein Chain-Kiara. Chain-Chi, Arcebul, Inners. Mhm. Ega. Ja, ich hätte hier auch gearbeitet. Amis Hits und hat wieder 10%. Ավիտ ասի պրոցենտի, պետինգ էպի նոլի, պետինգ էպի ամատրատունդա, այդ մոտիտ նով, այս եմ այնիս դավոծերոտ, ուտ կատրով այդ պետինգ էպի ավս, մագրամ առակած էր մետի այմ իտանում կոնտայներ ստավեսի պետինգ էպի ավս, դա dot subtract bottom out this outward და ვეუბნებით hey dot sebo dot sebo სათხარ dot sebo slick dots ჩამოდივართ media max with the new Ata sorumstat. Ano akarpin dak media. Aik moti varda. Hey dot sebo dot kani kavit. White null. Left auto. Bottom null. Movit nak. Ta eklami da iak sami ceteli da usu ese vertikalurat. Display flex aris esekim. Flex direction column nigwinda margin ebi koax so on koax chota iseti ese giamat raukt amat aukt margin right otsta eksi magram amat
როგორ მოხსაგასტილული ლიები არიან. რა მოვიდა სიმღერებს. Ალბათ პაუზას რო ვაჭერ, მაგის ბრალია. Margin right 0 და margin bottom 15 და last child აქ როგორ გვაქვს margin bottom 0. მე ესეთი რაღაც გვაქვს. Ама сука пединги потом я. Пединг потом я счёртеба мгони. О, а счёртеба слайдер слик лист. Ай, а, команда эсэ. Аргвинда. Это мари мушаებს. Чვენ გვინდა эсэ. რა პედინგები აქვს, მოდით ნახოთ. ეს იყოს, ეს არ იყოს. პედინგ ბოტომ 0 იყოს. მოგივარ. Да, ещё тема хинджоба онда გამოვიდეს. О. Ара, ესე არი ვარქებს. პედინგები ხო წაუშალეთ. Nice added. Модит нахот, сайдан аводи варкебс да шевцвалот. Ჩვენ აქ გასასწავლოთ ვართ, არა სადარ გვეჩქარებო. აქაც რაღაცა, ხო? აქაც ისევ დაბრუნდე და ფლექს სტარტი წავშალოთ. Align items, центри. Да, 500 пикселзе რაღაც მოვიფიქროთ კიდევ. Მოვდივარ, აი აქ. აა, უწერთ. 500 пикселს, ამას უწერთ ისევ. უნდა რამე 50% მივცეთ, ეს 80% აღარ გვინდა. ამას row right 50% transform translate x 50% და ამას უკვე перечит გავუკეთებთ 0-ს დაუწერთ. Да, ჩვენი, შენ. ესეა. აა რა დავაკელი, პიქსელები დავაკელი. მაგრამ უფრო მეტი უნდა თურმე. არა, აღარ მოქმედებს. აქ არის ჰეითი, ხო რაღაც. Садарис.
Mac არის Haiti. Modit ist. Schämt heute aus, ist Magirat Mikrofon, ich habe schon da erzählt, so tief, mal ist mir da, Zalian Magaria, modit, kawak zelot, sehr gut, schön, Gox, Ero, Epi. Potomoci, aha, top, Jaris, Ormazdati, Pixel, ho. Da, top, Quad, top, Iros, Auto. Mere transform asset hot gradusi constati ega karagwinda ekhla ak Edding bottom it yara. What did destroy a bit causer to chupia? Front from the not causer dot. What did tessicos hot as a pixel? SRS slick listy. Hot as a pixel. Da ich war doch auch schon Gocksessaris. Nächste, ja, noch Aketen da Gamoides. Arrow. I Arc. Next. Da right from the 40% da brev iqos 55% rato Ah, okay. Sorry, ich habe die Brote ja minus 1 da ist. Was ist Error Webs? Da wird Error. Z Index ist kaputt. Was ist Echla aufziot. Aufziot ramtenit, aufziot. No. Ormuzi. Ratomaris. Ratomaris esem. Lamaziara.
მოდით ახლა ვნახოთ ეროები არიან სულ თუ ის. ეს არის 200 პიქსელი. აჰა. ეს არის 215. აჰა, ამის პრალია. გავთიშოთ. Ormatsi procenti Damas Samotsi Tauna Hotaba Echlaro Guram Kaim Yutset Ormatsi ესე მერე მოვდივართ აი აქ პედინგს უშლით ამას აი აქ სადაც მე ვიცი პედინგი პედინგ რაით ამას ექნება 0 ასევე ეს სურათი დაპატარავდება Namdeni azomashi. Ojak. Out. A esaris autor. Wa. Autor. Да, масса кнеба, рамдени ехла. Витос дат хотмети, хейт, ос дат хот. Хейт, ос дат хотмети пиксели. Да, шигнит имейджи, кнеба вит. Масси проценти, хейт, масси проценти. А, протишит. Ай, ეს დავაკოპიროთ. გადმოვიდეთ და აი აქ უნდა დავწეროთ. Max. Width. 500 пикселей. Автор. Ძალიან დავაპატარავეთ. ესე კაია. ვაი, ამას პედინგები. Ноли. Ну, ноли, а ромодит, хоть и просто. А ромамент, ноли, ос, ак. Мы рисуем это, и сави ход. А сари слайдер и слик лист. Да, слик лист, модит, вот хат. Ну, да, у нахуй, дорога, почти, да, сейчас я вам все это устроит. А модит амас ехла гауцерот overflow hidden. Да, педингеби модит гауцерот 10 пиксели майнц.
რაც შეეხება ჩვენ სურათს, ჩვენი ავტორისა და დეტაი ავტორს მიცეთ. Сада чвенис минус 15 да есть чвени автори автор აქაც პედინგები ცოტა დავაპატარავოთ. 20. ოცდაათზე. ეს არის ჩვენი კონტენტი, სლაიდ კონტენტი. აქ იქნება პედინგ 20 20 წირე 30 შრიფტიც დავაპატაროთ აქ ისეთი არა რეალურად შრიფტი უნდა იყოს კარგი ზომის აქცენტი უნდა იყოს თვითონ ტექსტზე ხო ანუ ტიპი მოვიდა ჩვენთან დაწერა რა დაწერა ხო ჩვენ ხო არ გვაინტერესებს ვინ არის ჩვენ გვაინტერესებს რა დაწერა ეს რო ვიღაც პრეზიდენტი ყოფილიყო კიდე ხო გვაინტერესებს მაგრამ реалურად ჩვენ გვაინტერესებს რა დაწერა. ავიღოთ დესკი. დესკა with 14. with 14 კი არა, font size 14. line height 21. Pixeli. დღეს რაღაც ბევრი რამ მეშლება. ესა. აქაც 14. ეს არის name-ი. ასე. და ესე 14. Content City. Line height 18. Ოღონ პიქსელი. Და გამოგვივიდა ესეთი სექცია. ახლა შეგვიძლია height-ი დავაპატარავოთ. იმ ზომაზე რამ ზომაც უნდა იყოს რომ ლამაზი იყოს ლისტი სადა ესე იგი სლაიდერი აი ლისტი და მოდით დავაპატარავოთ 420 ავიდეთ და მივწეროთ 420 ნუ გვაქვს ესეთი ბლოკი რომ ეს პატარაუდება ხდება ესეთი მერე მოვტივართ აი აქ ხდება ესეთი ეს ჩადის ქვემოთ კიდევ მოვტივართ აქ. ვაპატარავებთ. და დაჟე 320 პიქსელზეც ჩვენ ძირითად აქცენტი იმაზე, რომ აი სლაიდერი ქვემოდან ადის ზემოთ და ანაცვლებს, იმას ვინარჩუნებთ. და ჩვენი წერტილებიც მუშაობს. ხო, ეს ვიდეო ძალიან გაიწელა. ერთი წუთი ხმის გარეშე იყო, დღეს რაღაც
Se verde war kommt die amas ro ari qo efekturi nakhet a es bogi gaus delayed responsive ze es gaus delayed es da chven ra dakcha gaqs ori sektsia da mere unda gaushvat buildi kalpa buildi romlitats ukve msa site gvikneba anu gvikneba kide merve seria romelts ikneba patara sadgat nakhvari saati dakhlobit მედი მაქვს ისაც არ გაიწელება. მადლობა რომ უყურებდით. ყველა წარმატებები. მომავალ შეხვედრამდე.